სუპერ მნიშვნელოვანი ვიდეო, თუ როგორ არ უნდა იყოს დაქტები გაკეთებული. აი, გამოდის 1.90, 2.90, 3.90, 4.90 და რაღაც წვრილ ვენჯს ზემოთ საერთოდ არ არის, ანუ airflow საერთოდ არ აქვს. აი, კიდევ ერთი. ესეც. ეხლა ეს ყველა სექცია არასწორად არის გაკეთებული, თუ კი რაიმე შეიძლება. აი. 90, 90, კიდევ 90. იგივე. და აქაც აი 90, 90 და ადის რაღაც და არ მუშაობს, ანუ ფაქტიურად აქ არ არსებობს, ductwork გაკეთებული არ არის, დისტრიბუციის სისტემა გაკეთებული არ არის, return-ი კიდევ უკეთესი სიტუაციაა, აი ეს არის მარტო შეერთებული. ესეც არ არის შეერთებული. მეორე სართულიდან დანარჩენი აქ არაფერი არა აქვს შეერთებული. ფაქტიურად air დისტრიბუციის სისტემა არა აქვს. და ახალი გამათბობელი უყენიათ. მეორე სართულზე საერთოდ არ ადის ჰაერი. მე ასეთი, ნუ, პრინციპში ეხლა უკვე ვხედავ რატომაც არ ადის, მაგრამ აი ასეთი უაზრობები როცა იქნება გაკეთებული, ერთი გრამი ჰაერი არაო არსად.